მოგესალმებით მეგობრებო, დადგა. დადგა ეს დღე და დღეს ჩვენ ვაგემოვნებთ. საქართველოში ყველაზე ცხარე ბურგერს. ოფიციალურად საქართველოში ყველაზე ცხარე ბურგერს, ნუ რაც მზადდება ახლა რა? ესე. ბურგერ რესტორნებში ესე დავარქვათ. და ეს ბურგერი არის Chings Burgers. Ну, зараза ფურცელი გამომატანეს რო ესე და ესე ამდენჩას არ ვიცი. აი, ეს უფრო გამოჩდება რა. თანახმა ვარ რომ რაღაც რომ მომივიდეს, პასუხისგებელი მე ვარ მარტო და ასე და ასე. შემდეგ 350,000 სკოვილი და ბურგერის სახელწოდება, სახელი არის ატირებული მეგრელი. ნახოთ. ჩვენ თუ აგვატირებს დღეს. ჰუ, ცოტა კი ნერვიულობ მეგობრებო, რაღა დაგიმალოთ. მაგრამ ნუ unboxing-ი. დი ბიჭო. Free. Carry of free. გემრიელი სუნი აქ ისე, ბიჭო, რაღაცა კაი სურნელია რა. შენ შემოგევლე რა, აი მენა სიცხარის სუნი აქ ძმაო. აჰა. აი მეგობრებო, ატირებული ასასინი. აი ყველა ითხოვდით ამას. ის კი არ არისო, გოჩიტა კი არ არისო, ყველაზე ცხარეო, ეს არისო. ბაზარი არ არის. აჰა ძმაო. აჰა. პრობლემა არ მაქვს, ვაფშე არანაირი. ეს შემოულაგოთ. ახერა სერვირება მაქვს და მასტერ შეფში უნდა გავიდე რა, იქით სეზონზე ხავე მოასწარი რეგისტრაცია, ხო ასე ხართ. ოი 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 ოი. და რა თქმა უნდა, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ამ უცხარეს ბურგერს დავაგემოვნებთ შესანიშნავ ლუთთან ერთად, ნატახტარის ლუთთან ერთად ახალი გემოთი და მოკლედ ნახოთ. ნახოთ დღეს თუ აგვატირებს ეს ბურგერი. ხელშეკრულება თუ რაც არის აქეთ. აი ესე შესანიშნავად. ვიზუალს რაც შეეხება, მეგობრებო, აი თქვენ თვითონ შეაფასეთ. გამოიყურება ბურგერი. შემდეგნაირად. ოუ. აი ესე. მოდი შიგნითაც ჩაგახედებთ, პრობლემა არ მაქვს. ოი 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 ოი, აი სიცხარეები, აი სიცხარეები. მეგობრებო, სანამ უცხარესი ბურგერის დაგემოვნებაზე გადავალთ, მე მინდა 2-20 წუთით გითხრათ ნატახტარის ახალი გემო შესახებ. ახალი გემო დამზადებული არის არომატული სვითა და განსაკუთრებული ალაოთი, რაც ლუც ხავერდოვნებას და სირბილეს ანიჭებს. ასევე გამოყენებულია ახალი ტექნოლოგია გახანგრძლივებული ფერმენტაციის, რაც დაბალანსებულ გემოს ქმნის. ეხლა კი შეუდგეთ, მეგობრებო, ჩვენი ბურგერის დაგემოვნებას. ერთი მინუსი, მეგობრებო, რაც არის, ხელთათმანი არ მოაყოლეს. ხელთათმანი არ მოაყოლეს ამ ბურგერს, ბიჭო. მაგრამ არ არის პრობლემა მაქვს. კარგით რა ძმებს ვენაცვალე რა. ჩინგს მე გადავებით, ბიჭო. 350,000-იან ბურგერს მატანთ. ხელშეკრულებას მიფორმეთ, თუ მოუკვდი, პასუხს არაგებთ. ხელთათმანი არ ჩადეთ, ბიჭო, ყუჩი. კარგით რა. ამ ხელაბუზი დაფრინავს, ბიჭო. არ. მე გადავებით. არ შეიძლება რა ჩინგს ეგრე რა. კარგით რა. ნუ არაუშავს, მაგ ხელთათმანი. აი ახლა კი ვიწყებთ, მეგობრებო. კენკენაცოლეთ. ბიჭო, ისე დამაშინეთ ახლა, კაი გავხურდეთ ცოტა. ფრი არ ვარგა. ძალიან ცუდი ფრია. ჩინგს გამოასწორეთ. ვიცი რომ იყურებთ ახლა და გამოასწორეთ ცოტეთ. დავაი. ერთ რასაც ვიტყვი, მეგობრებო. ცხარე იქნება ალბათ. ანუ თვათ რეცეპტორები ესეთი მკვდარიც არ მაქვს, ცხარე ვერ იგზნო რა. მაგრამ აქ თავარი დანიშნულება ის რომ ბოლომდე შევჭამო და არ დავეცე ბრძოლის ველზე. ანუ ჩვენ შემთხვევაში მაგიდაზე. 1 2 ოი, და წავიდა. ჰა?
ყველასთვის ავარ, ექიმ თან უნდა მივიდე ზმაო. გეფიცებით, აი მე ვიყო. არ ვიცი. აი ექიმ თან ვარ მისასვლელი რა. ალბათ. შესანიშნავი ბურგერია, ბიჭო, გემრიელი ბურგერია. თან ვინც მიმზადებდა რა, დასვენაცვალე იყო. ხოდა, აბა შენიციო. მაგრამ რა იცოდა ვისატანა, ბიჭო. ნერეები მაქვს ნაჭამი რა იცოდა, დასვენაცვალე. აბა შენიციო, მაგრად დადექიო. მეთქი დგავარ. აიც. ისე საღო, ბიჭო, ისწავლეთ ბურგერების კეთება, მარა. იცი რა არის? 25 ლარი მაინც ზვირია, ბიჭო, ბურგერი. ეს კიდე კაი იაფია, არის გოჩიტა ვაფშე. გაფრინდნენ ისინი. 33 ლარიო, ბიჭო, ბურგერში. 33 ლარი, ბიჭო, შევა სახინკლეში, კარგად, შესანიშნავად მივირთნევ ხინკალს და გამოვალ უკან რა. ვერი მომდია, უაზე ხარ. თქვენ გენდა ცოლიც უყოლას, ბიჭო. ისე მეგობრებო, გულის მოყვარულები ვინც ხართ, გირჩევთ, რომ აუცილებლად გასინჯოთ ახალი გემო. ბიჭო, მართლა ახლა ბუზი დაფრინავს, მე გადავება ეს ბუზიტო. ბიჭო, ერთს ვიტყვი, ცხარე არის, აი როგორი ცხარეა, იცით? სასიამოვნო ცხარეა, მეგობრებო. სალფეტკი არა მაქვს. სალფეტკი ჩამიდეს. აი არის. ანია. არა მე ხელთათმანი ხوارდებს, ხოლმე ყუბოთ ხوار დავაბრალებ, ხოლმე არა არდებს. ხოლო. ეს თემაა რა. ვინც ეს ბურგერი გასინჯეთ, ძნებს ვენაცვალე, იუთუბერებს მიმართავ. რა ჭირთო? კარგით რა. ე. ქეასვათ. ესე. აჰა. ყველაზე ცხარეა, ყველაზე ცხარეა, ყველაზე ცხარეა. აჰა. აკავათ. აი ფრი მართლა არ ვარკა. მარა, გოჩიტასთან შედარებით, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ცხარე არის. რა თქმა უნდა, ეხლა ვერ შეედრება. მაგრამ აი ვაი დედა და რაღავქნა და თან კაროლინა რიპერის დაფხნილის მოაყარეს რა, კაროლინა რიპერი დაფხნილი რა. ხოვაზე ხართ. ნუ კი გამოუშვი, ბიჭო. ხოვაზე ხართ რა. მოდით თქო, ძმაო, მოდით თქო. მოგლეთ. კიდე თუ გაქვთ რამე იდეა და კიდე თუ არსებობს რამე სიცხარე კომენტარებში. აი მართლა სასიამოვნო მწარეა, აი ცხარე, მართლა სასიამოვნო ცხარე, იცი როგორი? აი რო შემოგაფხიზლებს რა, მაგრამ ნუ აა და გავხანდე და ნაყინი გადავირტყა და რაღაცა. აჰა. ოიოიოიოი. ნუ მას ახლა თქმა უნდა ნაყინს დავაყოლე მეგობრებო, იმიტომ რომ უცელში განეიტრალდეს უნდა ეს ყველაფერი რა. იმიტომ რომ შეიძლება ხო ხდებით ახლა ის თქვენი ცხარე არ არის, მაგრამ ორგანიზმისთვის ცხარეა მაინც. არა, მართლა იქით უნდა მივიდეს მაგრამ რაღაც სამკურნალოა ალბათ. მუგბანგერი ომარა. ясно. ფოფან შნავია რა. ერთი კომენტარი იყო. ესთეტიკაო ბაზარი არ არისო ზმაო, მაგრამ შინაურად ჭამეო რა. აი. აუ, შემდეგში უფრო ცხარე გააკეთეს მეგობრებო, გირჩევთ. აა, რაღაც ცხარე უნდა გააკეთოთ, მის ეს ჭამა მოკვდა კინაღამტო. მეც მაგარი ვარ რა.
ფოვაზე ხართ. აჰა, მოუ. რა ვიცი, მეგრელი კი ატირა ალბათ ამ ბურგერმა, მაგრამ თიოკაც ვერ ატირებს რა. შესანიშნავია. ბოლომდე შეჭმულია ეს ბურგერი, ჩელენჯი ჩაბარებულია. აი მეგობრებო. წვებზადებს ვენ ნაცვალე. გაგიმარჯოთ უყველას. მიყვარხარ ძალიან. კომენტარებში გამოუშვით კიდევ ხარეები რა არის. აუცილებლად დავაგემოვნებთ, ხო? მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებ დადებითად და ჩვენ შევხვდებით ძალიან ძალიან მალე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, გამოუშვით კომენტარებში კიდე რა დავაგემოვლოთ, დავაგემოვნოთ და ჩვენ შევხვდებით, როგორც გითხარით, მალე. აბა, კარგად. ნახვამდის.